გამარჯობა. დღევანდელ ჩემს YouTube ვიდეოს შემოგთავაზებთ იმ თემაზე, რაზეც იყო ამხელა გამოთხოვება, ყველა წერდა რომ უნდა რუნჯური და დღეს გადავწყვიტე რომ გადავგეზნა ბიჭი და ჩემი ოთახი დაგათვალიერებინოთ ბოლომდე. რეალურად ამ ვიდეოს მიზანია გაგაცნოთ რა არის ოთახი ჩემთვის, რა ხდება შიგნით და თვითონ რა მნიშვნელობა აქვს თითოეულ ნიმს. და რეალურად ეს არის ადგილი, სადაც ვარ ყოველთვის, სადაც ვმუშაობ, სადაც ვწავლობ, სადაც ვემზადები, სადაც ვისვენებ და სადაც საერთოდ ყველაფერს ვაკეთებ და ამიტომ ჩემს სახლში გებადერებით. დავიწყოთ იმით, რომ ჩემი ოთახი არის ჩემი ყველაფერი საერთოდ. მიყვარს ძალიან ყოფნა, მუშაობა, მეცადინეობა, რადგან ჩემთვის არის ასე ვთქვათ კომფორტის ზონა. ამ ოთახში შემიძლია უფრო კრეატიული ვიყო, უფრო მოტივირებული ვიყო და საერთოდ მგონია, რომ აქ რაღაცნაირად თავისუფლდები და ჩემ თავს უფრო მარტივად ვაგნებ. ამ ლოგიზე რას ვისაუბრებ? წინა ოთახისგან განსხვავებით, რომელიც იყო მთელი ცხოვრება ისეთი ჩვეულებრივი ოთახი მქონდა, არავის არ ვცდები, მხოლოდ რაღაცებს გადავალაგებდი და შემდეგ მომენტის შემდეგ გადავწყვიტე, რომ რაღაცნაირად ჩემი ფერებით დამეწყვიტა ეს ოთახი და ყოფილიყო ძალიან სადა და ყველაფერი რაც ნივთები მქონდა შემენახა სადღაც. მე და ბებიჩიც და ხაბადონე და ბოცილიძე, რომელიც არის საოცარი არტისტი, დამეხმარა ამ ოთახის მოწყობაში, რადგან ერთად შევარჩიეთ თითოეული რამ, რაც კი არის, მაგალითად ეს გადასაფარებელი, ეს ბალიშის პირები, რომლებიც არ გულიდია, ნაჭრები შევარჩიეთ ყველაფრისთვის, ამ კანდებისთვისაც, რადგან ყველაფერს ჰქონდეს რაღაცნაირი ბალანსირება ყოფილიყო ფერების და ამ ინსპირაცია მიიღო თავისი დახატული ჩემი პორტრეტით, რომელიც დაახატა თუ არ ვცდები 2016 წელს, მაგრამ ცოტავი ძალიან პატარა, მაგრამ გონია, რომ ჩემი მთელი ხასიათი და ყველაფერი არის ამ პორტრეტში გადმოცემული და აქ თუ დაიმუხედავთ რაღაცის ფერები, ეს რაღაცნაირი ცისფერი არის რა მწვანე, რომლის ნაზავით გავხადეთ ეს, არ ვიცი ქართულად როგორ ვთქვა, ტილაჟი. არ მინდა რომ ამაზე გამკიცხოთ, წინაზე შემთხვევით წამოს და ასე ვთქვა დუხის უნამოსმაგივრად, რაზეც კომენტარები წავიკითხე და არ მინდა გამსჯავრდეთ, რადგან რამდენიმე ენას ვფლობ ისე, რომ ხშირად მერევა ხოლმე სიტყვები, მაგრამ ვცდილობ მართლა, რომ გამოვასწორო ეს შეცდომა. მე და ეკა ჩემი ოთახის ჰავარი რამ ტრილაჟი თავის სარკესთან და ტუნგოებთან ერთად შევღებეთ ერთად, რომლისთვისაც გამოვიყენეთ ფერები. თავიდან იყო ტიფანის ფერი დავადეთ ამ ტრილაჟს და სახალისო ისტორიას მოგობავით თავიც ასე ვთქვათ ტრილაჟის შესახებ, რომელიც იყო ერთი საძინებელი, ერთი ლოგინი, ეს ყველაფერი თავის სარკესთან, ტუნგოებთან ერთად და გარიდროებთან ერთად, რომელიც შეიძინეს მამაჩემმა და დედაჩემმა, როდესაც მე გავჩნდი, შეიძინეს ავისფერი ფერის, რომელიც შემდეგ გადააკეთეს ყვითლად და ასეთი ოთახი ჰქონდა და შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ მე ჩემი ოთახი გადავაკეთე თეთრ ფერებში და კონკრეტული ტილაჟი შევღებე თეთრად. შემდეგ გავაკეთე რემონტი და ეს ყველაფერი გადავაკეთე საერთოდ და გადავწყვიტე, რომ ჩემი საყვარელი ორი ფერი, მწვანე და ცისფერი, გამეერთიანა და მივიღე ესეთი ტონალობის ფერი, რომელიც არის ყველაზე საყვარელი რამ ამ ოთახში. ამ სექციაში ეს ხუთი, ეს მინუსის ხუთი, რომელშიც ჩავდა ყველანაირი სახის მორი საშუალებები, აქეთ მაქვს სულ ტურსაცხები, ლოსები და კიდე სხვა ტუჩის რაღაცა დეკორატიული კოსმეტიკა. ეს სექცია არის ცოტათი რო შეხედო მოუწესრიგებელი ერთი შეხედვით, მაგრამ რეალურად აქ არის ის პროდუქტები, რომელსაც ამჟამად ტესტავ და არის თან პატარა ზომის და უფრო ასე ვთქვათ თვალსაჩინოა ჩემთვის იმისთვის, რომ დავტესტო ყოველდღიურ რეჟიმში და შემდეგ ისე გაგიზიაროთ. და აქ მაქვს ყუთი, რომელიც იყო ჩვეულებრივი ყუთი, რომელსაც გადაგვისვი ისე ისაღებავი, რომელიც ამაზე იყო და გლამბოქსის სტიკერი, რომელიც ჩემ მეგობრის მარიამ ყაშაველას შექმნილი საოცარი ბოქსია, რომლის პირველი ბოქსის სტიკერია და რა თქმა უნდა
პირველად, ну, ეს დაუკეთეთ და რაღაცნაირად ავსებს ამათს და მიხარია ის ფაქტი, რომ ჩემი მეგობრის ბიზნესის რაღაცა პირველი ნაბიჯი ამაზე გადმოტანილი და გასაკვირველია, აქ ყველანაირი ბრაშები, რაღაც ტუში, ბლესკები, ყველაფერი და აქ ტონალურები მიდის. ეს, ასე ვთქვათ, სკივრი და თან რაღაც ბიჟუტერიის თუ აქსესუარების ჩასატებები, სამი სხვადასხვანაირი მაქვს. ამას აქვს რაღაც ძალიან დიდი ისტორია, რადგან ჩემი დიდი ბები ის იყო და გადმომიცა ასე საგვარეულოდ და მიყვარს ძალიან. საერთოდ მსგავსი ნივთები ჩემთვის ძალიან დასაფასებელია და ყოველთვის ვინახავ. გამორიცხულია რაღაც ეტაპზე მე მოვიბეზრო ან რაღაც მსგავსი, რადგან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთები მაინც გადმოცემული ოჯახიდან არის და ძალიან, ასე ვთქვათ, ვინახავ. აქ პირველი რასაც დაინახავთ არის დიადემა, მაგრამ ეს იმის გამო მაქვს აქ, რომ ეს იყო ჩემი ბავშვობაში ჩემი საყვარელი აქსესუარი. არ ყოფილა ესე ჩემი დაბადების დღე, ალბათ 13 წლის ჩათვლით, რომელზეც დიადემა არ მქონია. მე და დედა ჩემს ჰქონდა რაღაცა ისტერიული ფანატიზმი, რაღაც ბრენდს, აღარ მახსოვს რა იყო მაგ ბრენდს, მაგრამ ამ ბრენდის დიადემები ჰქონდა ძალიან ბევრი. ეს და აი ეს იყო ყველაზე ხშირი გამოყენების მახსოვს. თელი ბავშვობა ეს მეკეთა, ყველა დაბადების დღეზე ამ ყველა მიცოდა, ნატალია მოდის შავებში და ზემოდან ადევს დიადემა. ასევე აქ მაქვს ასეთ კალათაში მომწვანო ფერის ჩაწყობილი ყველანაირი პარფიუმერი, ასე რომ რაც მაქვს. გადავიდეთ ჩემს ტუმბოზე, რომელიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ყველაფერი აქ მაქვს, რაც არის ყოველ წამიერ გამოყენებაში შესული. მოკლედ, სასტიკერზე რასაც ვიტყოდი, არის რომ 17 წელს გავაკარე აი ამ გულით ლოგინთან და შემდეგ როდესაც რემონტს ვიწყებდი, ერთ ქუჩში მოვათავსე ყველანაირი სტიკერი და მოხატები, რაც კი გამაჩნდა და ახლობან ვიპოვე და გადავწყვიტე, რომ ისე იგივე ადგილს უნდა ეკიდოს, როგორც იყო ადრე. თავი რაც გამომჩა არის ჩემი ორი სიყვარული, ზუზუ და პინგო. ზუზუ არის ადამიანი, რომელიც ყავს დაბადების წამიდან, არის ბებოსა ჯუქარი და თელი ცხოვრება ამასთან ერთად ძინავს, ანუ ყოველთვის შემთან ერთად არის. ყოველთვის ხუმრობდნენ ჩემი მეგობრები, რამდენჯერაც დასასვენებლად მივდიოდით ერთად რაღაცა 18 წლის ასაკშიც უკვე ეგრე ვიყავი, 20 ვხდები რამდენიმე დღეში და მაინც ზუზუსთან ერთად ძინავს. და ეს არის პინგო, რომელიც არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ჯაბის, ისევე როგორც არის ზუზუ, რადგანაც ახალ წელს სანდრომ მაჩუკა რაღაცა დიდი ყუთი ბევრის საჩუქრებით და ერთ-ერთი იყო პინგო, რომელიც მე ან მომეყვა, რომ იმპოვა სპეციალურად, რადგან როგორც ზუზუ არის ჩემთვის დაბადებიდან, ისე იყო პინგო მისი ბავშვობის სათამაშო, რომელიც შენახული ჰქონდა და გადაწყვიტა, რომ ჩემთან ყოფილიყო ეს. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს. ნუ შეიძლება ვინმე სათამაშო არ იყოს ეს მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩემთვის ძალიან მიყვარს გუმბო, რომელშიც მაქვს საკანცელარიო ნივთები, უნივერსიტეტის რაღაცები და ნუ ყველაფერი რაც მჭირდება. მაგრამ ეს თავარია აგეს ჩარჩო, რომელშიც არის პლასებოს სოლისტების ყოველას ავტოგრაფი ჩამოვიდა 2015 წელს. ვიყავი მათ კონცერტზე უფენერზე და ეგ იყო ჩემი ცხოვრების ყველაზე საყვარელი ერთ-ერთი დღე, რადგან ასეო ნახე რეალურად. გადავიდეთ მოდი მოლბერზე, რომელზეც ვხატავდი მთელი ცხოვრება. მიყვარდა ძალიან, მაგრამ ამ წუთას ის არის დეკორაცია ჩემი და მასზე არის ჩამოკიდებული ჩემი საყვარელი ელსაბამები, რომლებიც უფრო ესეთია, რომ დიდი ადგილი მიაქვს და თან გამოსაჩენად ნამაზია ნარუტოს ჰედბენდი, რომელსაც ძალიან ბევრი მწერდი ცადლები და არ მიყიდია საქართველოში, სადმე ჩამომეტანა ნიუ-იორკიდან და ვიყავი ყველაზე ბედნიერი, როდესაც მაჩვენა FaceTime-ით, რომ ეს მიდიდა, რადგან ახალხანს დავიწყე ახლიდან ნარუტოს ყურება რამდენიმე თვის წინ, ნახავა ჯერჯერობით შიპუდენზე და როდესაც გავიგე, რომ ჰედბენდი მაქვს, მაგის მერე ყოველი ნარუტოს ნახვა ყურება არის ჩემთვის გაკეთება ჯერ ამისი და შემდეგ ყველაფერს ყურება. ეს კიმანო ხალათი, რომელიც მაცვია სახლში, არის ჩემი საყვარელი ხალათი, რადგან რაღაცნაირად
როლში შევდივარ, ასე ვთქვათ. პირველ ფაროზე გვაქვს ძალიან საინტერესო ნივთები. ძალიან მიყვარს ყველაფერი აქ რაც დევს. ეს არის ტელეფონი, რომელიც ჩამომიდან ეს კიპროსიდან. მიყვარს ძალიან. ვერ ვიღენებ ის უბრალოდ, რადგანაც არის სახლის ტელეფონი, მაგრამ ძალიან მომწონს. რადგან ოდესაც არ თავ აქ მწვანდება ეს ყველაფერი და მისი თვალები და ნუ ძალიან მომწონს. ეს არის Pink Floyd-ის კასეტა, რომელიც ჩამეგობრმა ნინო ცუბიძემ მაჩუკა მისი გაცნობის დღეს და ძალიან მიყვარს, მართალია ვერ ვთავ, მაგრამ დეკორაცია ძალიან კარგი არის და ეს ვაზა, რომელშიც სხვადასხვა ნივთები მიდევს. სურნელოვანი ჩხირების ჩასადები ნივთები ეს ორი, რომელიც ძალიან ძალიან დიდი სიხშირით ვიყენებ, რადგან ძალიან მიყვარს ეს სურნელოვანი რაღაცნაირი ციტრები, ჩხირები და მსგავსი რაღაცები. აქ მაქვს ნაროტოს მანგები, ორი ცალი მანგა მაქვს ჯერჯერობით და სტენლი კუბრიკის ფილმების მასა განხილვები, რომელიც ძალიან ძალიან საინტერესოა. ღირს ამის დაკითხვა ნამდვილად. და ბოლო თაროზე გვაქვს ვინილ პლეიერი, რომელსაც ერთი ჩილი პეპერსი აქვს სტიკერად, რა თქმა უნდა. და აქ არის სამი ზებრა ჟურნალი. ზებრა იყო ჟურნალი, რომელიც გამოშვებული იყო, როგორც მახსოვს, 2015-ში. იყო მხოლოდ სამი გამოშვება და ამ ჟურნალში ვმუშაობდი. ჩემი პირველი სამსახური იყო, და მგონი ერთადერთი, მაგრამ აქ მაქვს ჩემი სტატიები და ყოველთვის მექნება შენახული, რადგან ძალიან ვამაყობ იმ ფაქტით, რომ მაგასახში რაღაცნაირად ეს ნაბიჯი გადავიდა, ჩემი ნაწერი გამოქვეყნდა. მართალია ცოტა ხნით, მაგრამ მაინც ძალიან მიხარია. მაგის შემდეგ ესე ჟურნალისტიკაზე ვთქვათ ხელი ჩაგდო, მაგრამ მართლა ჩემი ფაკულტეტიდან გამომდინარე ხშირად მიწევს ისევ წერა. აქეთ რო გადმოვინასოთ, ჩემს ოთახში რაც არ მომწონდა, ბოლოს უკვე რაღაცა ასაკს მივაქციე, გადაჭრებულობა. ამიტომ გადაწყვიტე, რომ დროებით, რადგან ეს ფერი დიდად არ მომწონს ოთახში, იყოს ეს ციგნის სათავსო, რომელშიც მაქვს ძალიან ბევრი ნივთი და აი ამას უბრალოდ გადაგავლებინებ თვალს. აქეთ გვაქვს კარადა, რომელიც არის უფრო რაღაცნაირი ყოველდღიური რაღაცები მიდევს აქ, დიდად არ არის საინტერესო. ზემოთ მაქვს ზამთრის ტანსაცმელი ამჟამად განთავსებული და მოდი გადავინაშოთ გარდერობზე, რომლის სრულ ტურს არ შემოგთავაზებთ ამჯერად. ეს იქნება თუ დაგეინტერესებთ შემდეგ ვიდეოში. ცოტას ვიტყვი ჩემი გარდერობის შესახებ, რომელიც ყველას ძალიან გაინტერესებს, მაგრამ ამ გარდერობის მთლიანი ტურისთვის მჭირდება ცალკე ვიდეო, რადგან ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება ამაზე ვისაუბრო. მადლობა და დროებით.